ახალი შემეცნებითი ალმანახი-სახელმწიფო უნივერსიტეტში დღეს გამოცემის ჰერალდის პრეზენტაცია იგეგმება ალმანახის ავტორი, პარალმენტთან არსებული ჰერალდიკის სახელმწიფო საბჭოა, სტატიები საქართველოს სახელმწიფო და სამხარეო გერბებზე, ცნობილი მკვლევარების პუბლიკაციები, ქვეყნის შეიარაღებული, ძალების, სიმბოლიკაზე და ჰერალდიკის, ზოგადი, კანონები. ასეთია გამოცემის პირველი ნომერი. ავტორები ამბობენ, რომ მსგავსი ტიპის ალმანახი საქართველოში პირველად გამოიცემა. ჩვენ ბევრს ვმუშაოთ, ბევრი გეგმა გვაქვს, მაგრამ კონკრეტულად ამასთან დაკავშირებით ვაპირებ წელიწადში სულ ორი ნომერი გამოვიდა, წელს კიდევ მეორე ნომერიც გამოვცეთ. მთავარი არის, რომ მოხდეს ახალგაზრდობის დაინტერესება. ძალიან საინტერესო გამოფენა ისეთი ჩვეულებრივი მაყურებლისთვის, რომელსაც წარმოდგენა არ აქვს ჰერალდიკაზე. დაინტერესებული ვარ, ძალიან მიხარია, რომ იმართება მსგავსი ღონისძიებები. ძალიან კარგი იქნება, თუ კიდევ ბევრი ცნობილი ადამიანების გამოფენები გამართება.